კატარი საქართველოში სათბური აირების შესყიდვით არის დაინტერესებული, რისთვისაც ორმა სახელმწიფომ თანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა, რომელიც სათბური აირებით ვაჭრობის შესაძლებლობას გულისხმობს. რას ნიშნავს სათბური აირებით ვაჭრობა, რატომ ინტერესდება კატარი ქართული სათბური აირებით და რა სარგებელს მოუტანს ეს გარიგება საქართველოს? ამ და სხვა კითხვებზე სასაუბროდ საქმეის აღამო სტუდიაში BMG-ის ანალიტიკოსი შოთა ტყეშელაშვილი შემოგვერთება. გამარჯობა შოთა. საღამო მშვიდობის შოთა. პირველ რიგში დავიწყოთ იმით და გითხარი თუ რას ნიშნავს სათბური აირებით ვაჭრობა. დიახ, კარბო ემისიებით ვაჭრობა, ქვეყნებს შორის კარბო ემისიებით ვაჭრობა ჩამოყალიბებულია ჯერ კიდევ კიოტოს პროტოკოლის ფარგლებში, რომელიც კლიმატზე მავნეზე გავლენის შემცირებას ისახავს მიზნად და გლობალურ დათბობაზე გავლენის მოხდენას. და ქვეყნები ერთმანეთთან ვაჭრობენ კარბოემისიებით, კარბონ კრედიტებით, რომლის საბოლოო მიზანიც არის ის, რომ იმ ქვეყნებმა, რომლებიც აფრქვევენ უფრო მეტ ემისიებს, გადაიხადონ უფრო მეტი და ეცადნონ, რომ შეამცირონ თავიანთი ეკონომიკის მავნე გავლენა გარემოზე. და აი ამის მონეტარული საზღაური რისი გადახდაც ერთ-ერთი გზა არსებობს, არის სხვა ქვეყნებისგან, რომლებიც ნაკლებად აზიანებენ გარემოს და ნაკლებად გამოყოფენ კარბოემისიებს, მათგან კარბოემისიების ეგრო წოდებული კარბონ კრედიტების შესყიდვა. შოთა, როგორც ვთქვით, კატარი არის ერთ-ერთი უმსხვილესი, ასე ვთქვათ, ბუნების დამბიძურებელი სახელმწიფო, მოგეხსენებათ, კატარი მდიდარი ენერგორესურსები, თუმცა მათი დამუშავება, რა თქმა უნდა, გარემოს ასე თუ ისე აზიანებს. რატომ ინტერესდება კატარი უშუალოდ საქართველოთი? არ ქონდა მას სხვა უფრო მწვანე ალტერნატივები ახლოს? რატომ მოვიდა ის ჩვენ ქვეყანასთან? რა განაპირობებს ამ შემთხვევაში საქართველოს უპირატესობას? დიახ, საქართველო განეკუთვნება იმ ქვეყნების რიგს, რომლებიც მსოფლიო საშუალოზე უფრო ნაკლებად აბინძურებენ, ანუ მსოფლიო საშუალო არის ერთ მოსახლეზე დაახლოებით 4 ტონა სათბური აირების CO2-ის ეკვივალენტის გაფრქვევები წელიწადში. კატარში არის ეს მაჩვენებელი 32 ტონა წელიწადში, ხოლო საქართველოში არის 2.6 ტონა. მთლიანად საქართველოს ეკონომიკამ 2019 წელს, რისი დათვლილი მონაცემებიც არის, 9.4 გიგატონა CO2-ის ეკვივალენტი სათბური აირები გააფრქვია ატმოსფეროში. და აი ზუსტად აი ამ სხვაობის და აი ამ ცირე დაბინძურების გამო საქართველოს შეუძლია პირობითად თქვას, რომ მას შეუძლია მიყიდოს ეს კარბონ კრედიტი იმ ქვეყნებს, რომლებიც უფრო მეტად აბინძურებენ, უფრო მეტ CO2-ს გამოყოფენ ატმოსფეროში. ცოტა საინტერესოა ზოგადად სათბური აირების მიმართულებით რა პოლიტიკა გვაქვს ქვეყანაში და რა საკითხებს საქართველოს სახელმწიფო ამ მიმართულებით? დიახ, საქართველო ისევე როგორც სხვა ბევრი ქვეყანა, თუ არ ვცდები 190 ქვეყანა, მიერთებული არის პარიზის კლიმატის შეთანხმებას და ამ პარიზის კლიმატის შეთანხმებით ქვეყნებმა განსაზღვრეს ის სამიზნე მაჩვენებლები, რომლის მიღწევასაც გეგმავენ 2030 თუ სხვა სამიზნე წლებისთვის. საქართველოს შემთხვევაში ეს სამიზნე მაჩვენებელი არის 2030 წელი და გეგმის მიხედვით 2030 წლისთვის საქართველოს სათბური აირების გაფრქვევები უნდა იყოს 35%-ით უფრო ნაკლები, ვიდრე ეს იყო 1990 წელს. ანუ აქ მნიშვნელოვანი არის ის, რა პერიოდთან შედარებით იღებს ქვეყანა ამ სამიზნე მაჩვენებელს, იმიტომ რომ 1990 წელს საქართველო ჯერ კიდევ ან ფაქტობრივად საბჭოთა კავშირის ნაწილს წარმოადგენდა, ქარხნები მუშაობდნენ, რაღაც დიდი ინდუსტრიული სიმძლავრეები კიდევ არსებობდა ქვეყანაში და აი ამ პერიოდში ამ წელს საქართველოს მთლიანი ემისიები იყო 16 მილიონი ტონა და 16 მილიონი გიგატონა CO2-ის ეკვივალენტი და დღეს ეს მაჩვენებელი არის 9.4, ანუ დღეს უკვე ბევრად ნაკლები არის ვიდრე ეს იყო 1990 პერიოდი გვაქვს აღებული დედამიწისთვის, შეგვიძლია ვთქვა დედამიწისთვის ასეა, თუმცა მიღწევადობის თვალსაზრისით კი ასევე აქვს აღებული 1990 წელთან შედარებით არაერთ ქვეყანას და ზუსტად აი ამ პერიოდთან შედარებით მსოფლიოში მართლაც შემცირებული არის სათბური აირების გაფრქვევები.
მადლობა შოთას, რომ მომაც შოთა ტყეშელაშვილს BMG-ის ანალიტიკოს, რომ მომაც გაგვაცნო სათბურებით ვაჭრობის ეკონომიკა და მოგვიყვა თუ რატომ მყიდვობს კატარი საქართველოსგან სათბური აირების კრედიტებს.